შემდეგი კენჭი ეყრება საქართველოს კანონპროექტის თავდაცვის კოდექსს და მისგან გამომდინარე კანონპროექტებს, 40 კანონპროექტს, რომელსაც სჭირდება ერთნაირი კვორუმი, ჩვეულებრივი უმრავლესობა, ვთხოვთ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. ყურადღება. ამდეგი პაკეტის ეს ნაწილი მეორე მოსმენით მიღებულია. ახლა მეორე ნაწილი პაკეტისა, თავდაცვის კოდექსი და მისგან გამომდინარე ორგანული კანონის პროექტები. ვთხოვთ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. ყურადღება. სამოცდაცხრამეტი მომხრე, სამი პაკეტი მეორე მოსმენით მიღებულია. ირაკლი ბერაიას ჩავრთეთ შეიძლება.